რაც ისე უკეთესია მაჟორიტარული სისტემა, რომლებიც აი ეს რეგიონების ინტერესებს იცავენ და რავი რახან ასე გადაწყვეტეს ეგრე იყოს რა. გამომდინარე ქედან რომ გარკვეული ხარვეზები საარჩევნო სისტემაში არსებობს რაღაც ცვლილებები, თუნდაც ის რაც ამ წუთში დგას საკითხში რომ თუ აი ცვლილებები მიმდინარეობს, ნუ არ უნდა იყოს ურიგო. მე მგონი უკეთესი იქნება. იმიტომ რომ რაც მეტია ეს მოხელე მეტი თანხა გაიცემა და ისე და ჯობია ორი იყოს და საქმე გააკეთოს, ვიდრე ოთხი იყოს და არაფერი არ გააკეთოს. საკმარისია მე მგონი ორი დეპუტატი. და ცვლილებები კიდე ნამდვილად უნდა იყოს ხალხისთვისაც და მოსახლეობისთვისაც. სანამ მთავრობა არ დავა იმ აზრზე, რომ ხალხს უნდა ემსახუროს და ხალხმა არ უნდა ემსახუროს. და ეგ აქამდე იყო 4 მაჟორიტარი დეპუტატი სამცხე ჯავახეთიდან და ეხა იქნება 2. რაც შორის ანუ ადიგენი ახალი ციხე ასპინძა და ბორჯომი იქნება 1 მაჟორიტარი ოლქში, 1 დეპუტატი ეყოლება პარლამენტში. და ეს როგორ ცვლილება თქვენ? საკმარისია. საკმარისია ამ რეგიონისათვის. მე მგონი კარგი იქნება ეს. ჩვენ თავრობას გააჩნია როგორ გადაწყიტავენ. ჩვენ რეგიონისთვის თავის მე მგონი კარგი იქნება. კარგი უკეთესი უნდა იყოს. შეუძლებელია რომ ერთმა მაჟორიტარმა იცოდეს რა ხდება ადიგენში, ბორჯომში, ახალციხეში და ასპინძის ნაწილში. აი წარმოუდგენლად მიმაჩნია ციპის მის რომ მაჟორიტარები არსებობენ არის ის რომ ეს ახალხის ინტერესები უნდა გაახმოვანონ პარლამენტში და აი რა უნდა გააკეთონ სასესიო პროცესებს უნდა დაესწრონ კანონმდებლობის ცვლილებაში უნდა მიიღონ მონაწილეობა თუ დაუშვათ მოსახლეობას უნდა შეხვდნენ ასე დიდი ტერიტორიებზე ნუ არ მიმაჩნია რაღაცა ეს სწორი ტერიტორიული დაყოფა მე მგონია რომ დიდად არ უნდა შეცვალოს ის ახლა 3 დეპუტატი იქნება თუ 2 თავარია შეიძლება ერთი წავდეს თლიანად რეგიონს და იყოს ძალიან ნაყოფიერი და ახლა მოდით რომ ვკითხოთ ახლა ჩვენს მოსახლეობას რომელი დეპუტატი დაამახსოვრდათ უფრო მეტად აქტიურობით, ადამიანების უფლებების დაცვით, ინტერესების, რეგიონის ინტერესების გამოხატვით გაუჭირდებათ ალბათ ხო დასახელება. ხმები გაცილებით უფრო სამართლიანად განაწილდება და მოსახლეობის ინტერესებს უფრო სამართლიანად ასახავს პარლამენტი, ვინმე მაჟორიტარულ სისტემაში, მაგრამ ამას თავისი ეგრეთ წოდებული მცირე ნიუანსებით შეიძლება კონდეს და რაღაცა განსაკუთრებით რეგიონებისთვის პრინციპში ეს არის ის არგუმენტი, რომელსაც მაჟორიტარები თვითონვე ესე სარგებლობენ ამ არგუმენტით და თვითონ ცდილობენ გაამართონ მაჟორიტარული სისტემის არსებობა.